გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოს თემა არის სტაფილო. ერთი სტაფილო ყოველდღე ყველა ადამიანმა აუცილებლად უნდა ჭამო. თუ თქვენ გაიგებს ეს რა სასარგებელია, შეიძლება მეტიც შეჭამო. ერთი სტაფილო. ხო ეძახიან მეგობრებო, ერთი ვაშლი დღეში დოქტორ away, ანუ ექიმთან ვერ წახვალ. ეს სიმართლეში უნდა იყოს სტაფილოში. ერთი სტაფილო დღეში თუ შეჭამს, ბევრი ქრონიკული დაავადებები, ბევრი ეგეთი დაავადებები, რომელიც მომავალში შეიძლება დაიბადო, მაგისი რისკი ძალიან შემცირდება. რადგან გემოთი არის ტკბილი, ადამიანი ვისაც აჭუქებს დიაბეტი ან ჭარბიწონა ერედებიან, რომ სტაფილო არ აღჭამო. დაახლოებით 70 არის მაგი გლიცემიური ინდექსი. მაგრამ გლიცემიური წნევა მეგობრებო, ხო გასწავლი ადრე ვიდეოში. გლიცემიური ინდექსი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, აქ შედის ბოჭკო და დაბალი ნახშირის წყლები, რომელიც თქვენი სიცხლში სწრაფად არ უმატებს გლუკოზის რაოდენობა. იმიტომ დიაბეტიანი ადამიანსაც და ვისაც აჩუქებს ჭარბიწონა, არ უნდა შეერიდოთ მაგის ჭამაში, თქვენი ჩვეულებრივი სალათაში ერთი სტაფილო მაინც უნდა იყოს ყოველთვის. პირველი ეს არის მეგობრებო, სტაფილოში შედის ეგეთი ბოჭკო, რომელიც ჩვენი ორგანიზმი ვერ ანელებს. ანუ როცა ვჭამ, პირდაპირ კუჭნაძლავიდან გარეთ მიდის და დეტოქსიფიკაცია აკეთებს. ხო ფიქრობენ, დეტოქსიფიკაცია როგორ გავაკეთო? თან დეტოქსიფიკაცია კეთდება, თან ესტროჯენი რო ზედმეტი კეთდება ადამიანის ორგანიზმში, ესტროჯენი არის მეგობრებო, ნახე, როცა ხალი არის მსხალის ფორმით. ძევიდან წვრილია, დაბლიდან გასუქებულია. ესტროჯენი არის ზედმეტი ორგანიზმში და ზედმეტი ესტროჯენის ყოფნა ხალებში ციკლის დარღვევა, ციკლის ბევრი მოსულა და ყველაზე ცუდი ეს არის, რომ ზედმეტი ესტროჯენი, ზედმეტი რისკია კიბოსი. სტაფილო რო ჭამს, ესტროჯენი იქნება დეტოქსიფიკაცია, გარეთ წავა ზედმეტი ესტროჯენი და კიბოს რისკის ამჩირებს ერთი მარტო სტაფილო. ჩვენ ყოველდღე ეგეთი პროდუქტები ჭამს, რომელიც კერსოჯენიკი არის. ანუ ჩვენი ორგანიზმში შეიძლება კიბოს რისკი განვითარდეს. სტაფილო იმას საწინააღმდეგოა. პროკერსოჯენიკი მეგობრებო. ანუ როგორც პირველში უთხარი, ძალიან შემცირდება ადამიანს სხეულში, რომ კიბოს რისკი გაიზარდო. მით უმეტე ქალების მკერდის კიბოში. არის ბუნებრივი ენტიოქსიდენტი ყველა სჭირდება ბავშვიდან დაწყებული მოქუცი ადამიანს, რომ ოქსიდური სტრესი არ მიიღო ჩვენი ორგანიზმმა და დიდი ხანი ჩვენი თითეული უჯრედი იმუშაო უკეთესად. სტაფილო არის მეგობრებო ენტიენჯიოგენიკ რა არის? როცა კიბოს უჯრედები განვითარდება ადამიანის ორგანიზმში, იმას სჭირდება ჯანგბადი და სიცხლი. სტაფილო ამცირებთ, რომ ჯანგბადი და სიცხლი არ წავიდე იმ ცუდი უჯრედებამდე. ნახე, ერთი სტაფილოა, მეორე ბროკოლია. ოღონ სრული დიდი ბროკოლი არა, ბროკოლი სპრაუტს, რომ ახალი რო გაიზარდება ბროკოლი, ეს ორი ნივთიერება არის, რომელიც ქელს უშლის, რომ ცუდი გაფრჩებული უჯრედებამდე არ წავიდე ჯანგბადი და სიცხლი, რომელიც ისინი იკვებებიან. ეს ყველა მიცი, რომ A ვიტამინი ჩვენი თვალებისთვის, კანისთვის კარგია. ბეტა-კეროტინი, პრეკურსორ, ანუ ბეტა-კეროტინი შედის, რომელიც პირდაპირ A ვიტამინი არ არის, მაგრამ როცა ჭამს თქვენ სტაფილო, ქელს უწყობს, რომ A ვიტამინი რაშიც შედის სხვა ნივთიერებებში, რომ ითვისებოდე ჩვენი ორგანიზმში. ბეტა-კეროტინი. ფერი რო არის
გინდა სტაფილოა, გინდა ბულგარულია, შედის დიდი რაოდენობით, იმიტომ კვებაში ყოველთვის უნდა იყო ეგეთი ფერადი რაღაცები. ხო და მეგობრებო, ნახე, მარტო ერთი სტაფილოს შეუძლია იმდენი ხალხი რო ყვდება კიბოთი, მაგის რისკი სიამცირო, პლუს ჩვენი თვალების ფუნქცია რო კარგად იყო, განისთვის კარგია, პლუს შედის ეგეთი ბოჭკოები, რომელიც წმენდავს ჩვენი ორგანიზმი და ბუნებრივად აკეთებს სხეულის დეტოქსიფიკაცია. არ ჭირდება სხვადასხვა ჩაე და რაღაცების დალევა. სტაფილო ჭამე, ერთი ცალი საშუალო ჯომის უმი საკმარისია, არ ჭირდება სხვანაირად დეტოქსიფიკაცია. გააზიარეთ ყველა მეგობარში, აუცილებლად გამოიწერე არხი, კარგად და ჯანმრთელად.